მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ, ვიმყოფებით CS:GO ულაკზე, სადაც ბალანსი გვაქვს 10,000 ქოინი, ანუ დაახლოებით 9000 რაღაც დოლარი და დღეს მინდა რომ ისტორია დავწერო და ჩვენ ისტორიას ერქმევა case battle, სადაც მინდა რომ 5000 დოლარიანი ორი ბეთლი გავაკეთო. ბოტს როგორც გვესაჭიროება და გვეფერება ხახაში გადაუგდოთ და მოდი ქეისები ავირჩიოთ. ეს ცოტა მეტი არის. კაი, გავაკეთოთ. მაქსიმუმი არისო 5000 ბოტზეო. ო, შეგეშალათო. კაი, 5000 დოლარიანი გვინდოდა იდეაში, მაგრამ მოდი ესე ვქნათ. ეს 10% ლორი მგონია რომ გავარდება, redemption-ი ვქნათ, ეს ჩავამატოთ 3 4 ცალი. აი, ცადე ეხა ცოტა ისე არ გამოგვივიდეს, რომ გადავაჭარბოთ ჩვენ თანხას და მოდი ესე ვქნათ. ხალხო, ისტორია იწერება ამ ვიდეოში ჩვეულებრივად 20000 ამოაგდებს ეხა ბატონი რევაზი და მერე CS:GO ლაკს პატარაზე ეტყვის, რომ გენაჩვალე, გეხვეჭები ბიჭიკო, ეხლა ცოტა ფული დაგვ. რა ბიჭო, მეთქი დრაგო ლორი დააგდო ძმა 10%-იანში და უკვე მძღნერდებოდი. მიდი გეხვეწები რა. კაროჩე, ეს კეისი არასდროს არ უნდა დაატრიალოთ რა. ყველაზე ცუდი კეისია დედამიწაზე და ისევ ბობი შემხვდა ბოტი. ეს არის ჩვენი წყევლა სტრიმებზეც და ვიდეოშიც. კაი, იმას სტიკერი დავუგდო. ჩვენ დანა უკვე პლუსია. აი ხა რაღაცა ქენი ბიჭო, ანუ 415 ღირს კეისი ძმა. შენ ბიჭო შიქ ხო არა გაქვს. ჯამში მინიმუმ 5000 თუ არ ამოვაგდეთ, პიზდეც. აბა. ო, ხაროშ, მაგრამ აი ცადე. იმისი უფრო მეტი ღირს იმ ბოზის. ნუ ვუგებთ მაინც. მიდი რა რამე გამადოპლერი ძერს კი. ბიჭო, იმისი უფრო ძვირი ღირს. აუ, მოდი და მიხმარე, ბობ. აი მერე მოდის სასწაული ქეისები, მან თუ უნდა აი იგივენაირი, მაინც ჩემი უფრო ძვირი ღირს? ე, მაგრამ 300-ით ვაგებთ მაინც. გთხოვ აქ რამე აი ბოზიშვილი ქეისიდან, კაი ძმა ო! ნიკო, საღო ძმა, რატო ღირს ეს რომელ წლიანი სტიკერი იყო? აი აქ დაგვინძრა. ვაიმე 100 პოინტით მიგებს, ეხა უკვე არის ნერვები, ვაიმე, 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 ჩემი უფრო ძვირი ღირს. ვაიმე, გადავასწარი. ვერ გადავასწარი, 30-ით მიგებს, ბოლო ქეისია. გთხოვ. ვაიმე ხალხო. მოდი აქ! ბოტს მივეცი პირში, ბოტს მივეცით პირში. კაი, ერთი ბეთლიც გავაკეთოთ, მოდი რიქრეითი გავუკეთოთ. თუ მოდი, თუ ოთხი პრემიუმი ჩავდოთ. მოდი რაღაც ბოზობა მინდა კიდე გავაკეთო, ქეის ბათლი გავაკეთოთ და ხუთი ცალი პრემიუმი ჩავდოთ. არა, ხუთი არ მოგვივა, ოთხი მოგვივა და ეს. არა, კიდე არ მოგვდის. ნეობა. აი ესე ვქნათ? დავაი. ბობი არა, ბობი არა გთხოვ. ბობი შემოვიდა, ეხა დაგვინძრა. ეს აბა როცა გვიღებს, ეხა სერიოზულს თან. გთხოვ ბობ, ბობ ჩაიჯვი ამ ერთხელ. 546 ღირს და დოპლერი დავაგდეთ. ფაქ. ვაიმე. გთხოვ. პიზდეც. აი ეგ დაგვინძრა თავის ფასში. დავიუპეთ. არ ვიცი, ჰიდრა თუ არ გაგვივარდა ისევ ან რაღაცა ატომური, დაგვინძრა. დაგვინძრა. იმას კარამბიტი მარბელ ფეიდი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ბობ. გენაცვალე ბობ. ნაბოზვარო ბობ. დამპალო. მიდი, მიდი, ყლეობა დამიგდა ისევ. ო, გადადი! მაიცადე. მაინც ვერ მოვიგეთ, ბიჭო. ეხა ჰოული თუ დააგდო მოვიგეთ. გთხოვ ჰოული. შენი დედა შევეცი ბობ მე. ნახე რა, მე დედა მოიტყნა ბოტმა. ჩათლაღბლად. კაი, აღარ მინდა ეს კეის ბათლი. ვაფშე პრემიუმს გავხსნი ჩემით. გააჯვი ბობ. აჰა. მე თვითონ დავაგდებ ეხა ჰოულს. მიყუროს იმ ნაბოზარმა ბოტმა. ეს პლუსი, ეს ვანილა, მადლობა. აჰა. ვაფშე მე თუ მკითხავ ესეთ ქეისში ესეთი დანა არ უნდა იდოს. ო, ეს კარგი ბიჭი ხარ, კარგი ხარ. მიდი გთხოვ. ესეც პლუსია. მიდი, მიდი. ხუთი ერთად რო დავატრიალო რა მოხდება? აი, დაგვენძრა. ექვსი. ხალხო დაალაიქეთ ეს ვიდეო. ჩავიჯვით? არა? ამოჯმა? აუ, აუ, რა ხდება? ჩავიჩვით. კიდე ერთი. აუ, აუ, აუ! რაღაცა როგორ არ უნდა გავარდე ყარაულის თოფივით, ჰა? ჰოული რა, გეხვეწები, ჰოულის მუღამი გვაქვს. კაი, აი ამ კეისების გამო იმენა დამ. კაი. კაი, მაცადეთ ეხა, მე ვიცი აქ რასაც ჩავატარებ. სწრაფები. გთხოვ. ეს ერთი ლორი, კაი. ეს ორი, ბიჭო, ეს კაი, მაგრამ ანუ ო, ეს პროფიტი იყო. ესეც პროფიტია. აქ ჩავიჯვით. ო! 0.2%-ში. ო! ო! ჩაჩიო მაქებენ, ნაისო მიწერენ აგერ. ბიძა გამოჩნდა. Thank you. But I'm losing, bro. ო? მიდი რა. ო! ის ჩაჩი ცუდად არის ხალხო უკვე. ო? ის გაქიშდება დედას უტყრავ კეთს და გაფრენცის. ხო, მაგრამ რო ჭამს თან ეს ბოზი? Spamming 6 cases-ო. Yes, true, bro. დავეკონტაქტე. მიდი რა. უფ. უფ, მიდი, მიდი. მიდი რა, დრაგონლორიც ხო უნდა გაგვივარდეს ერთხელ რა, არა? გავჭედე, დედა მოუტყანი. მიდი გთხოვ. გთხოვ. კაი, ერთიც. კაი, მოდი ეს ნელი. 5000-იანი ბეთლი წააგეო. ტიპმა მაზოლზე დამაჭირა ძმა. რატო ეხა მოვიგებ ძმა და მიყურე შენ მაქედან. ვახ, ვიღაცა მიკრო შემოვიდა. დავაი ხუთი ცალი. გთხოვ. ჩავიჯვით, ჩავიჯვით და ჩავიჯვით. კაი, სწრაფი. M9 დოპლერი, მიდი შენ ნაბიჭვარო. M9 დოპლერი. კარგი ხარ მაინც. ცუდი ხარ. გთხოვ. აღარ მჯერა ამ კეისის. ნუ რაღაც პროფიტს გვაძლევს, მაგრამ მერე გვართმევს უკან. აიმე. ყველაზე ძვირიანი რა არის? High risk-ი არა, high ეს დოლარ ბრატ. ვაიმე. ჩავიჯვი? თუ ღირს? ჩავიჯვით. კაროჩე ხალხო, აქ გამოიყენეთ პრომოკოდი ჩემი LCCSGO. დეპოზიტის დროს 5%-ს მოგიმატებთ და მე ამ დრო ეხა უცებ წავაგებ ამ თანხას, იმიტომ რომ არ გვიმართლებს და აჰა, ეგ არის. რა თქმა უნდა. არც შენ? ვითომ? არც შენ? კაი, 1%-იანი ხელთათმალები. მოჯვით. აი, ესეც თესლი რაღაცა არის თუ დააგდო. აჰა. მოკლედ ხალხო, მადლობა ვიდეოს ვინც უყურებდით, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და მომავალ შეხვედრამდე რა. დია უკვე ეს ვიდეო რო დადებული მექნება 100 000-ზე ვიქნები, იმედი მაქვს. ვახ, მაინც ორი წამი. ორი წამი, ორი წამი, აქ რაღაცა. ორი წამი კიდე. ო, ორი წამი. კიდე ორი წამი. კაი, კარგად ხალხო. აბა ჰეთ, აბა.